დღეს ღვთისმშობლის შობის დღესასწაულთან დაკავშირებით სოფელ წერეთელში, ღვთისმშობლის შობის სახელობის ტაძარში საზეიმო წირვა-ლოცვა მანეულისა და ხუჯაბის ეპისკოპოსმა მეუფე გიორგიმ აღავლინა. საზეიმო წირვას მანეულისა და ხუჯაბის საეპისკოპოსოს ტერიტორიაზე მოქმედი ეკლესია-მონასტრების წინამძღოლები, მრევლი, ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები და მოსახლეობა ესწრებოდა. წირვის დასრულების შემდეგ მეუფე გიორგიმ ღვთისმშობლის დღესასწაულის მნიშვნელობაზე ისაუბრა და ტაძარში შეკრებილი საზოგადოება დალოცა. აღსანიშნავია, რომ სოფელ წერეთელში ღვთისმშობლის სახელობის ტაძრის მშენებლობა დასრულებულია. ამ ეტაპზე მიმდინარეობს ეკლესიის მიმდებარე ტერიტორიის მოპირკეთება, რომლის შემდგომაც მოხდება მისი გახსნა. დღეს ვიმყოფებით სოფელ წერეთლის ღვთისმშობლის მშენებარე ეკლესიასთან, რომელიც ალბათ ერთ თვეში, თვენახევარში დასრულდება სრულად და სრულად მიიღებს მრევლს და მოხდება მღვდელმსახურება. ვულოცავ მთელ საქრისტიანოს, სოფელ წერეთლის მოსახლეობას და მუნიციპალიტეტის ყველა მოსახლეს ღვთისმშობლის დაბადების დღეს. გილოცავთ დღევანდელ დღეს, ეს ბრწყინვალე დღესასწაული. გილოცავთ წერეთლელებს, მარნეულელებს, მთლიანად საქართველოს შეგერწიოთ წმინდა მარიამის მადლი. ამ სოფელში ეკლესია არ იყო და დიდი მადლობა ჩვენ სამღვდელოებას, რომ ეს დიდი სურვილი შეგვისრულა და დღეს მრევლი ძალიან ბევრი მოდის და ლოცულობს ამ წმინდა ადგილას.